გადახდის უნარიანობის რეფორმის პრაქტიკა და მისი მიმდინარეობა. კანონის ამოქმედებიდან ორი წლის თავზე გადახდის უნარიანობის საქმეებზე სასამართლოში 99 მიმართვა შევიდა, საიდანაც 39 დაკმაყოფილდა. პრაქტიკოსების შეფასებით მიმართვიანობა ისევ დაბალია. Რა განაპირობებს იმ კანონის მიმართ დაბალ ინტერესს, რომლის ამოქმედებაზეც ბიზნესს საკმაოდ დიდი მოლოდინი ჰქონდა. Амас ეკა გაზდელიანი გვეთქვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ეკა მოგესალმებით. გამარჯობა, ნიკა. მიმართვიანობის დაბალმა ჩვენებო სპეციალისტები ახალი კანონის და მისი სიკეთეების მიმართ დაბალ ცნობადობას უკავშირებენ, რის გამოც ბიზნესი ხშირად არ მიმართავს ამ კანონს. თუმცა აისეტი ამბობს, რომ აისეტის კვლევითი ინსტიტუტი, რომ რეფორმის პროცესში გაწერილი აქტივობების 94% შესრულებულია. აისეტმა პროექტ-რეფორმატორის ფარგლებში შეაფასა რეფორმის მიმდინარეობა და მათი განმარტებით რეფორმის წარმატებით იმპლემენტაციის მიუხედავად სწორედ პრობლემა ის, რომ ბიზნესის მიმართვიანობის მაჩვენებელი კვლავ დაბალია. როგორც უკვე ვთქვით, ამ დროისთვის 99 მიმართვა შესული სასამართლოში გადახდის უნარობის წარმოებაზე, საიდანაც 39 განაცხადი დაკმაყოფილდა, ხოლო რაც შეეხება ვადებს, საშუალოდ ერთწლიანი პერიოდი იყო საქმის ხანგრძლივ განხილვის ხანგრძლივობის მაჩვენებელი. ბუნებრივია, არსებობს გარკვეული გამოწვევები, ან სრული გამოწვევები ძირითადად უკავშირდება კერძო სექტორის მცირედ საშუალო ბიზნესის მიერ მიმართვიანობას სასამართლოში, ანუ ბიზნესების მიმართვიანობას, რომლებმაც უნდა გამოიყენონ ახალი კანონი. ეს მიმართვიანობა არის შედარებით დაბალი სასრულ მაჩვენებელთან მიმართებით. ბოლო წამს არის ზოგჯერ ბიზნესი მოტივირებული, რომ მიმართოს სასამართლოს და ცნობიერებაც დაბალი არის ახალი საკანონმდებლო ჩარჩოს სიკეთეების შესახებ ბიზნესში, ხო? იმიტომ რომ არსებობს ბევრი ინოვაციური მექანიზმი, რომელიც შემოაქვს ახალ საკანონმდებლო ჩარჩოს, განსაკუთრებით იმ აქცენტით, რომ ბიზნესებმა შეიძლება ფინანსური პრობლემების დასაწყისშივე ამ გვარი პრობლემების მოგვარება და ძირითადად ახსნა ბუნებრივია ამას უკავშირდება, რომ ცნობიერების დონე არის შედარებით დაბალი. ორი წელია უკვე რაც კანონი მოქმედებს, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ ბიზნეს სექტორი ნაკლებად მიმართავს ამ კანონს. საინტერესოა, ხომ არ იკვეთება და მასში ხომ არ იგეგმება ცვლილებების საჭირო? ტექნიკა ამოქმედებიდან ორი წლის თავზე უკვე გამოიკვეთა პრაქტიკაშიც, რომ არსებობს გარკვეული ცვლილებების საჭიროება კანონში, თუმცა ეს არ უკავშირდება მნიშვნელოვან ჩანაწერებს და უფრო მეტად ტექნიკური ხასიათისაა, რაც პრაქტიკაში ამ ორი წლის განმავლობაში გამოიკვეთა. მთლიანობაში კი პრაქტიკოსების შეფასებით შეიცვალა რეაბილიტაციის და გაკოტრების საქმეების სხვადასხვა წილი, თუკი მათ აქამდე მაგალითად 10% იყო მიმართვიანობა რეაბილიტაციაზე, დღეს ეს მაჩვენებელი 45%-ამდეა გაზრდილი, დანარჩენი კი გაკოტრების მაჩვენებელია, თუმცა ცალსახად დადებითად ფასდება ის, რომ თუკი ადრე საქმეების 90% უკავშირდება და გაკოტრებას, ეს სხვადასხვა წილი შეცვლილია. ახლა ჩართული მხარეების შეფასებით თავარია ის, რომ კერძო სექტორმა მეტი იცოდეს ამ კანონის და ზოგადად ამ რეფორმის შესახებ, რათა უფრო მეტი სარგებელი მიიღოს ბიზნესმა და კერძო სექტორის წარმომადგენლებმა. გარკვეული სტიგმის მატარებელია თვითონ ეს სიტყვა, პროცესი და გონიათ, რომ ეს არის რაღაც მარცხი და სამარცხინო შეიძლება ითქვას. და ასევე ეშინიათ ახალი პროცედურების გამოყენება, ესეც შეიძლება დაუშვათ, ანუ გარკვეული სიფრთხილე არსებობს, რომ რამდენად წარმატებული იქნება. Მე ფიქრობ, ამან ეხა ჩვენ ამ მსგავსმა შეხვედრებმა და ანალიზმა პრაქტიკისა უნდა მიგვიყვანოს იქამდე, რომ დაინახოს ბიზნესი კერძო სექტორმაც რამდენად კარგად მუშაობს კანონი და მათ უკვე გზები გათელილია, მოსინჯულია პრაქტიკაში პროცედურა და ვიცით პრაქტიკა. ერთი საქმე იყო, რომელიც რეაბილიტაციით დაიწყო და გაკოტრებაში გადავიდა. დანარჩენი, რაც იწყება რეაბილიტაცია, მე თვითონ ორი გეგმა დავამტკიცე და წარმატებით სრულდება. მე შეიძლება ჯერ კიდევ 2017 წლიდან ჩაერთო გადახდის უნარობის რეფორმის განხორციელების პროცესში. იგი მხარს უჭერდა გადახდის უნარობის მართლთა სისტემის განვითარებას და ადვოკატირებას, რომ იყოს საჭიროება კანონში განხორციელებული იყო მნიშვნელოვანი ცვლილებები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ პროგრესის შეფასება მოხდეს უკვე დღეს, რათა დავინახოთ თუ რა საჭიროებები აქვს რეფორმას დამატებითი და რა პროგრესი აქვს რეფორმას. გადახდის უნარობის საქმის წარმოებას ამ პროცესს ამ დროისთვის 18-ამდე პრაქტიკოსი ყავს და საჭიროების შემთხვევაში იგეგმება მათი რიცხვის გაზრდაც. რაც შეეხება ცნობიერების ამაღლებას ამ საკითხებზე, უკვე გარკვეული აქტივობები იგეგმება უშუალოდ უესაიდის ეკონომიკური მმართველობის პროგრამის მხრიდან და ასევე გადახდის უნარობის პრაქტიკოსთა ასოციაციის მხრიდანაც. მადლობა, ეკა გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.